შენ რას ფიქრობ, ვინ უნდა იყოს, რა ვარიანტები არის შემდეგი მერაბისთვის და ფიქრობ თუ არა, რომ ეხა დეკემბერში დაბრუნება ეთანხმები, რომ კაია შენი აზრით, ესე სწრაფად შემოტრიალება და ვარიანტები მაინტერესებს შენი აზრით ვინ და როდის? So მე მგონია დეკემბერში შეუძლია იჩხუბოს ისევ თუ უნდა. და თუ პიტერ იანი შეიძლება გამოვიდეს პიტერ იანმა თქვა კი მინდა ვიჩხუბო ესე ტეხავს, იმიტომ რომ არავინ არ არის მაგას საჩხუბი არა აქვს მეტი არავინ. ყველას მოუგო უკვე. ყველას მოუგო. მე ბოლო დროს დავინახე რომ ვარიანტია ზოგები ამბობდნენ რომ შეიძლება შანსი არის რომ მერაბმა ეჩხუბოს ვოლკანოვსკის. რომ ამოვიდეს ზემოთ ცოტათი და ვოლკანოვსკის კიდე რო ეჩხუბოს, რომ შეიძლება ეს იქნებოდა კარგი ჩხუბი მაგენისთვის ორივესთვის. და როგორ წავა ეს ჩხუბი აინტერესებს ხალხს. მერაბმა გაიცინა ამაზე ინტერნეტზე, რომ გაიგო ეს, დავინახე მერაბმა გაიცინა ამაზე, არაფერი არ თქვა ამ თემაზე, მე რაც დავინახე, ჯერ პროსტა გაიცინა სავით მერაბმა. მაგრამ ხო არავინ არ ყავს, ყველას მოუგო უკვე დივიჟენში. ო და არ ვიცი, რა მერაბს რაც უნდა, მაგას მიაღწევს და გააკეთებს. ასეთი ძლიერი ჭკუა აქვს და ასეთი ძლიერი work ethic. მაგი არის, მე როგორც ვამბობ ინტერნეტზე როგორ ვამბობ, მერაბი არის ყველაზე most hard working man, Georgian man. რეალურად მინდა ვთქვა რა, ეხა ჩამოთვალო რა, შენ ახსენე ვოლკანოვსკი, ეგ არის სუპერ ფაითი. რა თქმა უნდა, ეგ არის ყველაზე უფრო საინტერესო, იმიტომ რომ სუპერ ფაითი არის, ხო? მაგრამ რეალურად რო შევხედოთ თავის დივიზიონს, ვინ არის, ხო? პიტერ იანი უკვე გამოიწვია და დათანხმდა, ხო? ანუ პიტერ იანი იქნება რა. ანუ ეგ არის შემდეგი რა, ოღონდ ეხა დარწმუნებული ვერ იქნები, სანამ მოწერილი არ იქნება და დანიშნული არ იქნება ეგ ბრძოლა რა, მაგრამ მერე მეტი ვინ არის, ხო? უმარი ხვდება ბაუტისტას. ეგ მაგარი ბრძოლა იქნება სხვათა შორის რა. ჩემი აზრით, ეხა ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ მაგაზე, უმარზე და ბაუტისტაზე, რახან მერაბის ოპონენტი არის პიტერ იანი, არ შეიძლება იმის იქით გახედვა რა, ხო აზე ხარ, არასდროს არ შეიძლება რა. მაგრამ შორი თვალიდან რო შეხედო, ანუ სურათს გამოდის ჩემი აზრით, რომ ალბათ ბაუტისტას და უმარის გამარჯვებული შეხვდება მერაბი და იანის გამარჯვებულს. თუ რა თქმა უნდა დაინიშნა და ეგ მართლა შემდეგი იყო, რამდენი რაღაცა ხდება, არ იცის, არ მინდა დავთარსო და მინდა რომ მართლა გააკეთოს ეს და მოხსნას და გააკეთოს ეს რეკორდი რა, რომ არავის არა აქვს გაკეთებული. არა მარტო ბანთამვეითს კი არა. მგონი ოთხჯერ დაცვა არც ერთ დივიზიონში არა აქვს არავის გაკეთებული რა. ეს ხო. სამჯერ შეიძლება გაუკეთებია სხვა დივიზიონში, მაგრამ ოთხჯერ არავის არ გაუკეთებია არასდროს. ეს მაგარი იქნებოდა. კი. ხო და ანუ კიდე არის მგონი პანტოჟა, ოღონდ პანტოჟასაც დანიშნული აქვს, ვისთან აქვს? უი, კი. იმ ბიჭს რა ქვია? Van, Joshua Van მგონი, ხო? ხო, ახალი ბიჭი რო არის, ხო, ახალი ბიჭი რო ამოდის. Joshua Van. და რავი, ალბათ ეგ არის, ხო, ოფციები რა, ანუ პანტოჟა ვახსენეთ, პიტერ იანი ვახსენეთ, ბაუტისტა უმარი ვახსენეთ და ალექსანდრ ვოლკანოვსკი. ეხა სხვა ვინ უნდა მოუყვანონ ეხა, ხო? We're gonna let you know what's live and direct.